Kidev ertkhal mogesalmebit uqurebt kurier 6-atsi akhalambebs iziburnadze gaagatsnobt. Tbilisi alilos saze imomsvloba dasrulda shobis makharobleb respublikis moedanze sheikribne ris shemdegat salilos monatsileebi rustavelis gamzirisa da baratashvilis aghmartis gavlit samebis sakatedro tadzarshi mividnen sadats shegrovebuli nobati da sachukrebi miitanes. Tsvlobis dasrulebis shemdeg ki tadzarshi shobis paraklisi aghevlida. Samebis sakatedro tadzarsta anu tsiklaus vtavtpirdapir etershi anu bis gadaetsema shegrovebuli nobati. Teli dris ganmavloba shalilos msvlelobis dros shegrovebul tkmileulsa da saciro nivtebsul randomime dgeshi baushta da mokhutsa tavshesaprebs aseve penitenciur datsesebulebs gadaseben teli msvlelobis ganmavlobashi mghdlebi mokhebs dgesasaus galobita da nakurtxi tsqlit ulotsavden da shemoqirul nivtebs agrovebnen msvleloba respublikis moedanze dgis 2 saatze daiqo kholo samebis sakatedro tadzarshi khristeshobis samadlobelo paraklisit dasruldeba შემოწირულობა ხარისხდება და 9 იანვარს უკვე დარიგდება მოხუცებულთა სახლებში, ბავშვთა სახლებსა და სასჯელახსრულების დაწესებულებაში. ულოცავ შობის დღესასწაულს ყველას, ძალიან დიდი ზეიმია, გამართა ალილოსვლელობა, ვიცით შინ არსი ის არის რომ ბავშვები ახალგაზრდები ზოგადად მრევლი ახარებს სხვა ადამიანებს შობის დღესასწაულს, რადგან ამ დღეს მოევლინა ქვეყნიერებას მაცხოვარი მესია ჩვენი იესო ქრისტე. დავიწყეთ მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან და რა თქმა უნდა ბოლოს დასასრული იყო სამებისკენ. მიულოცავ სულიად საქართველოს შობისკენ ყველა დღესასწაულს, მრავალს დაესწარით და გისურვებთ რომ ქრისტე ესვას თქვენს გულებში და მისი იმედი არ მოგშლოდეთ. Gasuli oricilis karmaloba și alilos tradițiului mstrolopa pandemiei scavo versuldeboda tumca cels tradiția cu la vahd gada Republicii Moedinidan mstrolopa mger sakrabulostan șemdec prezidentis rezidenția stan gada inesua holo mstrolopa sabolot samebis sakatedro tadzarshi dasrulda. Მადლობა სამების საკათედრო ტაძრიდან ანუ ციკლაური საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. მომლოცველთა და მგალობელთა გუნდმა მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან 14 საათზე დაიწყო. შობის მახარობლებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა შობა მიულოცეს და საჩუქრები გადასცეს. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატებთან ერთად ალილოს მსვლელობის მონაწილეებს საშობაო ნუბათი გადასცა. კანონმდებლებმა საზოგადოებას შობა ახალი წელი მიულოცეს. შალვა პაპუაშვილის განცხადებით მთავარია ადამიანი ადამიანთან იყოს მხოლოდ სიკეთით ახსავსე და საბოლოოდ ეს ჩვენს გულში უფლის დაბადება იქნება. სრულიად საქართველოს ჩვენს თანამემამულეებს ქვეყნის გარეთ ყველას ვულოცავ შობას. Usurep dregzelobas, usurep sikethes, simshvides, ojakhshi da ojakhs garets. Da me visurvebdi rom qvela am gansakutsrebul dges dapikrebuli qos imaze, rom tavari aris adamianema sikethe davtes utam kvekhanashi, tavari aris rom ertmanetis mimartebashi adamiani adamiantan iqos ხოლოდ სიკეთით ახსავსე და ამ შემთხვევაში ჩვენშიც უფალი თავის სიტყვას გააღვიძებს და სწორედ ეს იქნება საბოლოო ჯამში დაბადება უფლისა ჩვენს გულში. საქართველოს მოსახლეობას ვუწევ შობას, ბრალას დაესწარით და მე რა ღევანდელ დღეს პირველად ღებულობ მსგავს ივენტში მონაწილეობას, ჩემთვისაც საინტერესო იყო და მე მგონი ბავშვები ძალიან გაერთნენ, იმიტომ რომ საჩუქრები მიიღეს და მათი ბედნიერი სახეების ხილვის ბედნიერება ჰქონდა, ამიტომ სასიამოვნო დღეა გილოცავთ ყველას. Tel Sacristianos, Martvel de Vambreus, Minda Miulos, Shoba Ahalitzeli, Usurbo Shidoba, Jamteloba, Hawi Baraka, da, Samshobos Gulspeli, Sihwaruli. Დედაქალაქი გამონაკლისი არ არის. სალილოს ტრადიციული მსვლელობა გაიმართა ქუთაისში. შობის მახარობლებმა შეკრება ქუთაისის მერიასთან დაიწყეს და ქუჩებში გალობით ნობათი შეაგროვეს. საზეიმო მსვლელობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები საჩუქრებით შეუერთდნენ. Gilocalt, ეს არის დღე ბავშვების სიხარულის, ეს არის დღე ჩვენი
nugeșii, șoani calobis, șoani șeteunis, da, șoani gamhnevebis. Rom gasasteli, garda ovalia, șoani ta, kiste șobas mocat, gasasteli, mepe Herodis, hridan, magram, ceșmarite, ba, cum zgai margeps. Iharodet, da, metagot. Sadreza sa o logan scoba, adres cutaieși, șoba, ulot sau tel scutaieși, tel sa cartelos, bidna. Pedinieri șobat, armatebuli, ahalic elikondes, Kutais, kliena Sakartvelos, da, ajam slelobas, dres Kutaisic, uvrstebit, zalian sasiemuno, da sadre sasaulo, kantskobit. Sametas Kutaslovani Kutaisic, da, sulia Sakartvelos. Kisne șobat, udi desit dres sasaulia, da, mi da visulo džamteloba, ketil dreoba, čez vekanaši, mi da usulo kolasov, kisne išvas, čez gulepši. Sașobau Alilu gaimarta Gurjanshi, sadghesas stavlots irvis dasrulebis shemdeg shobis maharoblebma mstveloba Gurjanis samebis tadzri sezodan daiqes. Sasrulero pirebma stikarosnebma da mreulma kuchebi galobit moiares da shemotsirolobebi sheabraves. Am sulul bizdros, ce înguinda rotitoul, ce în eparchi și ule bizgul, da, tacatulus, mosahleu bizgulam de mimit, arătam șobis, udidezi siharul. Da, îți trebuie să tradiția, rom grov de banobati, de snobati, strulat, ca da ețema, socialul dauțului, șezilom reușiți, o să zăbădat, socialul dauțului, o jahep, da, ce în șezile bizda guarat, ce în tuton militant, mi-vart mert, da, gala harem de metru, tro, Criste Ișua, dar a fi sagar și greșit. Talien de dita, tot fac și leptane tot armasul, ți l-o fac, o lați să mi-mi pot mâna ți le oba, intero, dar să sulire, am aglă bucanți oba zgoa, e nepstelo, jos. Martmadidebeli samqaro dges shobas aghnishnavs. Dghesasstavltan dakavshirebit qola mokmet adzarshi sazemo khtismsakhureba chatarda. Sashobao liturgia gaimarta Sionis sakatedro tadzarshits. Khtismsakhureba sakartvelos katolikos patriarkma udelmsakhurebtan ertad aghavlina. Tadzarshi shekrebilema patriarkhis epistole da miutsva moismiles. Slevadel epistoleshi aktsenti randomime mnishnaloban saketxze gaketsda aghnishna rom samartlianobasa da ertianobistvis srunvas ganzsakutrebuli mnishnaloba aks, radgan sakartvelos geopolitikurad rtuli adgili ukave და მრავალი გამოწვევის წინაშე დგას. ილია მეორე აღნიშნავს, რომ თუ ადამიანი ცხოვრობს ქრისტიანულად, არ აქვს მნიშვნელობა, მეცნიერი იქნება, პოლიტიკოსი, ექიმი, მშენებელი თუ სხვა, მისი საქმიანობა ღვთისმსახურებად შეირაცხება. წინასწარის თავში მომცველი. ეშა შემო, თქვენ ცხოვრობთ ქრისტიანულად, სადიდებლად ღმრთისა და მსახურებად მოყვასისა, არ აქვს მნიშვნელობა, მეცნიერი ხართ თუ პოლიტიკოსი, ექიმი, შენებელი, გლეხი, სპორტსმენი, პედაგოგი, მძღოლი, ჯარისკაცი თუ სხვა, შენი საქმიანობა ღვთისმსახურებად შეგერაცხება და ეს იქნება შენი ოქრო, გუნდრუკი და მური უფლისთვის მირთმეული და გაიხარებ ორსავ სოფელსა შინა. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სამართლიანობისა და ერთიანობისათვის ჩვენ ზრუნვას. Radgan geopolitikurad rtuli adgili gvikavia da mravali gamoțvebis tsinashe vdgavart. Urtiertar simdzime itvirtet da esri aghasrulet juli igi Kristesi moguitsodebs tsminda tserili. Sashobao epistoleshi quradghebis miqmarts Ukrainis omis shedegad dazaralebuli bavshobi darchenilan. Patriarkhma qvelas da pirvel rigshi soret Ukrainis omis dzime shedegebit datrkunulda dazaralebul bavshobs Khriste shobis dghesastauli miuotsa. Ilia meore aghnishnavs rom shobis dghesastauli nebismer gansatsdelze titouli chvenganis tkivolze aghmatebulia da imedit gvavsebs. Qvelas da pirvel rigshi Ukrainis omis dzime shedegebit datrkunul da dazaralebul bavshobs საერთოდ ნებისმიერ მოზარც მინდა მიულოცო ქრისტეშობის დიდებული ზეიმი. მიულოცო იგი ყველა ტვირთ მძიმესა და მაშრალს, რადგან ეს დღესასწაული აღმატებულია ნებისმიერ განსაცდელზე. ჰმეტოს თითოეული ჩვენგანის ტკივილს და იმედით გვავსებს. ჩემო სულიერო შვილებო, საქართველოს მკვიდრნო, და უცხოეთში მყოფნო თანამემამულენო.
სულიერად წარმემართოთ ბეთლემისაკენ, რათა მწყემსებთან ერთად ვადიდოთ ყრმა იესო, მოგვებთან ერთად შევწიროთ ძღვენი, ოქრო, გუნდრუკი და მური, და ანგელოზებთან ერთად უგალობოთ დიდება მაღალთა შინა ღმერთსა. ქვეყანასა ზედა, მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. Ჩვენი სულის ერთ-ერთი მთავარი გამოვლინებაა სინდისი. ეს კიდევ ერთი საკითხია, რომელსაც ილია მეორე საშობაო ეპისტოლეში შეეხო. პატრიარქი აღნიშნავს, რომ თუ სწორად ვიცხოვრებთ, ღმერთი აუცილებლად დაგვეხმარება, მისი შეწევნა კი შეიძლება მოვიდეს იქ და მაშინ, რასაც პერასდროს წარმოვიდგენდით. ჩვენი სულის ერთ-ერთი მთავარი გამოვლინებაა სინდისი. სინდისი ღვთის ხმა, მას ვერ დაიმორჩილებ. Შენი სურვილისამებრ ვერ განაწყობ, ბოლომდე ვერც აღმოფხვრი, პირიქით, თავის მყოფობას მაშინაც გვაგრძნობინებს, როდესაც ვცდილობთ გავექცეთ. თუმცა ისეც ხდება, რომ უდმივი უგულებელ ყოფით, მისი ხმა სუსტდება და აღარ გვესმის. Არსებობს მდგომარეობაც, რასაც დამწვარი სინდისი ჰქვია. Და ადამიანის უმძიმეს სულიერ ცხოვრებაზე მეტყველებს. ქრისტიანული რწმენა და მცნებები ჩვენში სინდისის ხმის სიძლიერისა და მარადიულობის ყველაზე უტყუარი განმსაზღვრელია და ჩვენი სულის სწორად განვითარების შესაძლებლობაა, რადგან სინდისი ჩვენს ნებას ღვთის ნებასთან აკავშირებს. თუ სწორად ცხოვრობ, ღმერთი აუცილებლად დაგვეხმარება. მისი შეწევნა კი შეიძლება მოვიდეს იქ და მაშინ, რასაც ვერადროს წარმოვიდგენდით. სიონის საკათედრო ტაძარში საშობაო ლიტურგიას დაესწრო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, საშობაო წირვას ასევე პარლამენტის თავმჯდომარე, თბილისის მერი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Თავრობის მეთაური მოქალაქეებს ქრისტეშობის დღესასწაულს ულოცავს. ირაკლი ღარიბაშვილი აღნიშნავს, რომ მაცხოვრის შობა ახალი ერის დასაწყისად და იმედისა და სიხარულის დღესასწაულად მიიჩნევა. კიდევ ერთხელ გიოცავთ ამ დიდ დღესასწაულს და გისურვებთ ჯანმრთელობას, მშვიდობასა და კეთილდღეობას თქვენ და თქვენს ოჯახებს, წერს პრემიერ-მინისტრი. საზოგადოება შობის დღესასწაული მიულოცეს პირველმა კანონმდებელმა და თბილისის მერმა, ისაუბრეს ეპისტოლეზე. ჩავლა პაპუაშვილის განცხადებით, ტრადიციულად წელსაც საქართველოს პატრიარქის საშობაო ეპისტოლეში მნიშვნელოვანი საკითხები იყო განხილული. დღეს დღე გვაძლევს ძალას, უფრო მეტი სიყვარულით, სიკეთით, ერთმანეთის მხარდაჭერით გადავლახოთ ყველა სირთულე, გამოწვევა. Minda, Irolikshim, Shvidobausuro, ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, Shvidobausuro, მთელ მსოფლიოს, კეთილდღეობა, ღირსება, არ მოკლებოდეს არც ერთ ამ ქვეყანაში მცხოვრებ ადამიანს. Minda, მიულოცო შობის დღესასწაული, ყველას უსურვო შვიდობა ჩვენს ოჯახებში, შვიდობა ჩვენს ქვეყანაში. ამჯერზეც ეპისტოლეში იყო მთავარ საკითხებზე საუბარი და მთავარს ალბათ გამოვყოფთ იმ საკითხს, რომელიც შეეხებოდა სინდის, როგორც ადამიანში უფლის სიტყვას. ვფიქრობ, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც მნიშვნელოვანი არის მით უმეტეს დღევანდელ ტურბულენტურ სამყაროში და დღევანდელ საზოგადოებაში, როდესაც ბევრი დაბნეულია, ბევრი ყვილმართალი ერთმანეთში ირევა. მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა მუსლიმო საკუთარი სინდისის, ანუ უფლის ხმას.
Tradiția arțelstai roșu, șobis hamis mărțunebma, panjreptan santle bidante, struliet sakartolos catolicos patriarchis Ilia Meoris Kurtkovit, poluț lebia mărțunebis, șobis hamis panjrepsi santel santeben, ritat simbolurat. Oluț mi daftisim șobel sada martal Iosefs, tavistanizoven. Ancola perski sapuzoli, ertirti kada gebișem de ceai gara, rodesat patriarch manganat schada, rom șobis hamis panjera stanantebuli santeli, nișania imisarom, cveni sahli sada gulis care, hiara taic, mesia daibados. Șoba Agnișnes Petlem și Smartma Didebelma Cristiane, mama Tshori Șobis Tazar și Șuaga Mesas Ierusalimis Patriarchi Teopile Mesamet Zarutsva. Ata sobit Murțmuneș Șori Sașoba u liturgias Palestinis prezidentit Daestro. Hovelc Leura Dian Rispirval Nahevar și Betlem și Telim Sopliodan Uamravi Mumloțveli Chadis. Საზოგადოება შობის დღესასწაული მიულოცა უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, ისინი ახლა იმაზე მეტად არიან ერთიანი ვიდრე ოდესმე. Ucrainis pirvali piris განცხადებით დღეს ყველას ერთი ოცნება აქვს, გამარჯობა უკრაინულ მიწაზე და მშვიდობა ათასობით წლის განმავლობაში. Наші свята особливі, і ми змушені до гостей. Я щиро вітаю мільйони українських родин. Гуцпелад вулоцав мільйонобит украинул оджахс, რომლებიც დღეს ერთად იყრიბებიან პირველ ვარსკვლავთან შესახვედრად. Ის ქრისტეს შობას მოასწავებს. Შობა ჰარმონიისა და ოჯახის ერთიანობის დღესასწაულია. Ჩვენ ყველანი ერთად დიდი უკრაინული ოჯახი ვართ და სადაც არ უნდა ვიყოთ ახლა. Სახლში, სამსახურში, სანგარში, გზაში, უკრაინაში თუ საზღვარგარეთ, ჩვენი ოჯახი ერთიანია როგორც არასდროს. Ერთიანია მისი გამარჯვების რწმენაში. Da, e harmonia i-a fost cu ojahši. Ketil Dreoba cu ela sahši. Gamar Džoba Ukrainul Micaze, da, mastan ertad, pšidoba da Ketil Dreoba atasobit Clizgan Maulobaši. Kaupt Hildit Sakutar Taus. Kaupt Hildit Sakutar Ojahevs. Kaupt Hildit Čvens Ukrainas. Krista Ibadeba. Ganadidetigi. Rusetis prezidenti ki sašoba ucirvas Moskovis Kremlis kharebis sakatedro tazarshi daesro adglobrimi medis informatsiit Putini cirvaze marto imqopeboda. Medis informatsiit Vladimir Putini shobis dgesasaulus Moskovshi manamde sul orjer 2000 da 2001 tslebshi daesro. Ოცდაათი საათი რუსული ზავისპირობებში უკრაინული მხარე ირწმუნება, რომ კრემლის მიერ გამოცხადებული საშობაო ზავის მიუხედავად რუს სამხედროების თავდასხმები არ შეუჩერებიათ. Ომში მყოფი ქვეყნის გენერალური პროკურატურა ადასტურებს, რომ ეგრეთ წოდებული საშობაო ზავის დროს 6 იანვარს რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო ჯარებმა ბახმუტი დაბომბეს, შედეგად დაიღუპა 2 და დაშავდა 13 მოქალაქე. Ucrainul imharis informatit bolu 24 saati scan mol bashi ruset mai erti saraketo datqma da 20 gasrova gana khortsiola randomime saraketo sadguridan. Bolo 24 საათის განმავლობაში მტერმა ერთი სარაკეტო დარტყმა და 20 გასროლა განახორციელა რამდენიმე სარაკეტო სადგურიდან. Უკრაინის მთელ ტერიტორიაზე რჩება საჰაერო და სარაკეტო დარტყმის საფრთხე. Მტერი ცდილობს სრულად აიღოს დონეცკის ოლქი. Ახორციელებს შეტევით ოპერაციებს ბახმუტის მიმართულებით. ხერსონის მიმართულებით მტერი არ წყვეტს მდინარე დნეპროს მარჯვენა სანაპიროზე დასახლებული ტერიტორიების დაბომბვას. კუპიანსკისა და ლიმანის მიმართულებით 20-ზე მეტი დასახლებული პუნქტი დაიბომბა. ბახმუტის მიმართულებით ხანძრის შედეგად კი 20-ზე მეტი დასახლებული პუნქტი დაზიანდა. გასული დღის განმავლობაში უკრაინის საჰაერო ძალებმა იერიში მიიტანეს ოკუპანტების კონცენტრაციის ერთ-ერთ ზონაზე, ხოლო ჩვენმა სარაკეტო და საარტილერიო ნაწილებმა საცეცხლე დაზიანება მიაყენეს მოწინააღმდეგის ცოცხალი ძალისა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის ოთხუბანს. Ახლა ჩვენს ჯარისკაცებს კიდევ უფრო მეტი იარაღი, აღჭურვილობა და თავდაცვითი სისტემა ექნებათ, რაც ბევრად უფრო მომზადებულს გახდის რუსეთის ნებისმიერი ესკალაციის, გეგმისა და იმ დარტყმისთვის, რომელსაც ტერორისტული სახელმწიფო გვაყენებს, მიუხედავად იმისა, დღესასწაულია თუ სამუშაო დღე. დღეს გამოცხადდა შეერთებული შტატების თავდაცვის დახმარების ახალი პაკეტი ჩვენი ქვეყნის. Პირველად მივიღებთ ბრედლის საბრძოლო მანქანებს. Ეს არის ზუსტად ის, რაც გვჭირდება. Ახალი იარაღი და ჭურვები, მათ შორის მაღალი სიზუსტის. Ახალი რაკეტები, დრონები. Ამ ხარდაჭერის პაკეტის მთლიანი თანხა შეერთებული შტატებიდან თითქმის 3 მილიარდია. Ახლა ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გერმანიის მხრიდან, არამხოლოდ უკრაინის, არამედ მთელი ევროპის უსაფრთხოების გასაძლიერებლად, განსაკუთრებით რუსეთის მოსაზღვრე რეგიონის. Ჩვენი საჰაერო თავდაცვის გაძლიერება არის პირდაპირი დეესკალაცია. Ის ძალის ხმევა აქ და ახლა, რაც უფრო ნაკლები შესაძლებლობა იქნება რუსეთს მშვიდობიანი ქალაქების დატერორებისთვის, მით ნაკლები იქნება რუსული აგრესიის საერთო პოტენციალი.
Შეერთებულ შტატებში რუსეთის ზავისკენ მოწოდებას ცინიზმად აფასებენ. როგორც სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი ნედ პრაისი ამბობს, ამერიკის შეერთებულ შტატებში ფიქრობენ, რომ რუსეთი ნებისმიერ პოტენციურ პაუზას გადაიარაღებისა და გადაჯგუფებისთვის გამოიყენებს, რათა შემდეგ ისევ თავს დაესხას უკრაინას. როგორც გუშინ ჩემგან მოისმინეთ, პრეზიდენტ პუტინის მოწოდებას საშობაო ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ცინიკურად მივიჩნევთ. Ფიქრობ, ეს შეფასება დადასტურდა იმით, რაც ვიხილეთ დღის განმავლობაში. Შეშფოთებული ვართ, რომ მოსკოვი შეეცდება გამოიყენოს საბრძოლო მოქმედებებში ნებისმიერი პოტენციური პაუზა გადაიარაღებისთვის, გადაჯგუფებისა და საბოლოოდ კიდევ უფრო მეტად სასტიკი და ლეტალური თავდასხმისთვის. მეთხუთმეტე მცდელობა და სასურველი შედეგი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა სპიკერი აირჩია. რესპუბლიკელმა კევინ მაკარტიმ 216 ხმა მოიპოვა, რამაც ხმათა უმრავლესობა შეადგინა. დემოკრატმა ჰაკიმ ჯეფრისმა 212 ხმა მიიღო. არჩევანს წინ უძღოდა 14 წარუმატებელი კენჭისხრა და 4-დღიანი დაძაბული მოლაპარაკებები. გამარჯვების სანაცვლოდ მაკარტის დაპირისპირებულ რესპუბლიკელ წარმომადგენლებთან გარკვეულ დათმობაზე წასვლაც მოუწია. როგორც დასავლური მედია წერს, ეს ბოლო 164 წლის განმავლობაში ყველაზე ხანგრძლივი და დაძაბული პროცესი იყო. რესპუბლიკელ კანდიდატს გამარჯვება ჯო ბაიდენმა მიულოცა. ხმები საერთო რაოდენობა 428, საიდანაც კალიფორნიის შტატის წარმომადგენელმა პატივცემულმა კევინ მაკარტიმ მიიღო 216 ხმა. ნიუ-იორკის შტატის წარმომადგენელმა ჰაკიმ ჯეფრისმა კი 212. შესაბამისად, კევინ მაკარტი ხმათა უმრავლესობით არჩეულია წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარედ. მიმართავ ლიდერ ჯეფრის. დადგება დრო, როცა რაღაც საკითხებზე გვექნება თანხმობა ან სხვადასხვა აზრი. პირდებით, რომ ჩვენი დებატები იქნება მწვავე, მაგრამ ის არასდროს არ იქნება პირადი. ახლა კი რთული სამუშაო იწყება, რასაც ჩვენ გავაკეთებთ აქ დღეს, მომავალ კვირას, მომავალ თვეს, მომავალ წელს, განსაზღვრავს ყველაფერს სამომავლოდ. მინდა პირდაპირ მივმართო ამერიკელ ხალხს. როგორც პალატის სპიკერ, საბოლოო პასუხისმგებლობა მეკისრება არა ჩემი პარტიის, ან თუნდაც ჩვენი კონგრესის წინაშე, მე პასუხისმგებლობა მეკისრება ჩვენი ქვეყნის წინაშე. ორი თვის წინ თქვენ ხმა მიეცით ჩვენი ქვეყნის ახალ მიმართულებას. ახლა კი ჩვენ ვაპირებთ შევინარჩუნოთ თქვენ და მიერთგულება. დონალდ ტრამპს სასამართლოში უჩივიან. მის წინააღმდეგ საჩივარი კაპიტოლიუმზე მომხდარი შტურმის შემდეგ დაღუპული პოლიციის ოფიცრის ოჯახმა შეიტანა. საჩივარში ნათქვამია, რომ შტატების ყოფილმა პრეზიდენტმა 2021 წლის 6 იანვარს განზრახ გააღიზიანა ბრბო, რომელიც პოლიციელ ბრაიან სიკნიკს თავს დაესხა. ამას გარდა ოჯახი $10 მილიონი სანაზღაურებას ითხოვს. თავად ტრამპს სარჩელზე კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. ამ დროისთვის კაპიტოლიუმზე შტურმის გამო ასობით ადამიანია გასამართლებული. გამოძიების ფედერალური ბიურო მიიჩნევს, რომ 300-ზე მეტი ადამიანი, რომლებაც 6 იანვარს ძალადობრივი ქმედებები ჩაიდინეს, ჯერ კიდევ არ არიან იდენტიფიცირებული. დაბრუნდეთ საქართველოში. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქვეყნის მასშტაბით საახალწლო ღონისძიებები გრძელდება. საზეიმო განწყობა გურჯანში, სადაც დღის 2 საათიდან კულტურული და შემეცნებითი ღონისძიებები მიმდინარეობს. ქალაქის მთავარ მოედანზე მოწყობილია საშობაო ბაზრობაც. დღე კი გალა კონცერტით დასრულდება. როგორ მიმდინარეობს ღონისძიებები გურჯანი და ნათია წითელაური უნდა ჩართოთ პირდაპირ ეთერში. ნათია, თუ დაიწყო გალა კონცერტი? კონცერტი დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ გურჯაანში ახალი წლის დღეების ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებები დასასრულს უახლოვდება. სმენელის წინაშე უკვე დასკვნეთ ტიკა ჯამბორი და თამუნა ამონაშვილი. რამდენიმე წუთია სცენა დაიკავეს ქუჩის ბიჭებმა. საკმაოდ ბევრი ადამიანი აქ ქალაქის მთავარ მოედანზე და გაწყობა არის ამახელებელი. რაც შეეხება დღის განმავლობაში, როგორ მიმდინარეობდა ღონისძიებები, 2 საათზე დაიწყო სხვადასხვა შემეცდების და კულტურული აქტივობები მიმდებარე ტერიტორიაზე. საახალწლო ილუმინაციიდან ერთად დამონტაჟებულია ტრადიციულად ხის ქოხები, მიმდინარეობს საშობაო ბაზრობა და ადგილობრივი მეწარმეების ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. განსაკუთრებულ ყურადღებას კი საბავშვო სივრცეები იჩენს, სადაც ბავშვებისთვის არიან სხვადასხვა ზღაპრის ფინები და თოვლის კაბა, რომელიც არიგებს საჩუქრებს. ძალიან სასხარულოა ეს ღონისძიებები გურჯაანისთვის, მით უმეტეს რომ ამ საახალწლო პერიოდში მნიშვნელოვანია შემეცნებითი აქტივობები. ჩემთვის, როგორც ახალგაზრდასთვის, ძალიან კარგი საშუალებაა გამოსასვლელად და ამ აქტივობებში ჩასართვალად, იმიტომ რომ ეს არ დედეგები და რაღაც ცირედი დასვენება გავიხალისა და გავიმრავალფეროდაც. ძალიან ამაზად მოგურთეს გურჯაანი და ზუფხიარულობთ ასე
ხევანდელ დღეს აღვნიშნავთ. ბავშვებიც ძალიან კმაყოფილებიან, ძალიან გაერთიანდნენ და რა ვიცი, მხიარულად შეხვდით შობა ახალ წელს. მიულოცავ შობას გურჯაანის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, ჩვენი საქართველოს მოსახლეობას და მომავალი წელი ყოფილიყოს უკეთესი. დღევანდელი დღით კიდევ და კიდევ ნათლად გამოჩნდა, რომ ხალხი არის კმაყოფილი, არის გახარებული ამ ზეიმით. კონცერტის დასრულების შემდეგ იქნება საზეიმო ფოიერვერკი. კახეთი კი შობის დღეს გურჯაანით ამთავრებს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით, ამთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით, ახალი წლის დღეების ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებს. თუმცა წარმართალია კახეთში სრულდება, თუმცა ქვეყნის მასშტაბით 14 იანვრის ჩათვლითაც გაგრძელდება მსგავსი მასშტაბის ღონისძიებები. მადლობა გურჯაანიდან ნათია წითელაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სამცხე ჯავახეთის მასშტაბით კი სახალხო ღონისძიება ბაკურიანში დასრულდა. ეგრეთ წოდებულ 25-ანებთან გამართულია სცენა და გახსნილია სახალხო საშობაო სოფელი. საკონცერტო პროგრამა მრავალფეროვანია, რომელიც დღის 2 საათზე დაიწყო და საღამოს 8 საათამდე გაგრძელდება. სახალხო საჩუქრები, საბავშვო გასართობი პროგრამები და კონცერტი, რომელიც ფოიერვერკით დასრულდება. ასეთია 7 იანვარი ბაკურიანში. ძალიან მოწონს, ვერ ხილოცა და ხალხს. საჩუქრები მომცეს, ფოტოები გადავიღე და კონცერტები და რავი ძალიან კაია. ყველაზე რა მომეწონა? საჩუქრები მომეწონა ყველაზე ძალიან. ამჯადოს ნურ ღამეს, დარწმუნებული ვარ, რომ ღმერთი ყველას სურვილს შეისრულებ, ყველას სურვილს შეისმენს და ყველას თავის სურვილს აუსრულებს. მართლა უპრეცედენტო ღონისძიება ტარდება დღეს, იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა ბაკურიაში ესეთი გრანდიოზული კონცერტი. ამისთვის უღრმესი მადლობა საქართველოს მთავრობას. შვიდ კაცს აქ კოსტუმრად ეხა დაამთავრა გამოსვლა და ნიუტონი დაიწყეს. მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა სხვადასხვა აქტივობები ბავშვებისთვის, მოზრდილებისთვის და დღის ბოლო 7 საათზე უკვე ფეიერვერკი დაასრულებთ დღევანდელ საზეიმო საღამოს. სახალხო ზეიმი მიმდინარეობს ფოჩში. ღონისძიებების ღაპრის ქმირების და ორკესტრის საზეიმო მსვლელობით დაიწყო. მოწყობილია საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობი სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსებულია ხის სახალხო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. მიმდინარეობს კონცერტი ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფების მონაწილეობით. პატარებს კი თოვლის ბაბუა მასპინძლობს. გილოცავ შობა ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ასე გვართობენ ამ მიზნის მიუხედავად და ყველას ძალიან მოგწონს და იმედი მაქვს, რომ ძალიან გაერთებიან. გილოცავ შობა ახალ წელს. აქ არის ძალიან კარგი გარემო. ელფები, თოვლის ბაბუა, თოვლის შობა, რომელიც შუქნის ბავშვებს საჩუქრებს და არის ისევე ძალიან კარგი კონცერტი. განწყობა ძალიან გრანდიოზული და დღესასწაულიც, რა თქმა უნდა, შესანიშნავია და განწყობაც ამაღლებული. მიუხედავად იმისა, რომ ამიდი ცუდია, ჩვენ ვხედავთ, რომ ფოთელები დღეს ჩვენს გვერდით არიან და ესეც ჩადოსულ შობის ღამეს ვატარებთ ერთად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა ორგანიზატორს და ყველა აქ მოსულ სტუმარს. სახალხო განწყობა ხაშურშიც. მოწყობილია საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსებულია ხის სახალხო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. ხაშურში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობდა. დღეს კი გალა კონცერტი დაასრულებს. მე ძალიან მომწონს ამდენი კარგი კონცერტების ჩატარება და რომ იყოს ესეთი ბედნიერი და კარგი დღეები კიდევ ბევრი და ბევრი. ყველაფერი ამასიათა ძალიან ბედნიერი და ყველას გილოცავთ შობას. დღეს ჩვენ მიმყოფებით საშობაო სოფელში და წარმოდგენილი გვაქვს მომავლის სახლის ხელნაკეთი ნივთები. ჩვენ გამოტანილი ვართ როგორც ქართლის, ისევე სხვა ჯიშის, სხვა კუთხის ღვინოები, როგორც არის ჩვენი შავკაპიდო და გორლიმწონე. სახალხო ღონისძიება იმართება მცხეთაშიც. მიმდინარეობს ადგილობრივი შემსრულებლების კონცერტი. ადგილზე მოწყობილია საბავშვო სივრცეც და საშობაო ბაზრობა. წარმოდგენილი მაქვს ჩემი ხელის ნამუშევარი თოჯინები, ასევე სუვენირები. ძალიან მიხარია, რომ ასეთი საინტერესო და კარგი ღონისძიება ჩატარდა მცხეთაში. გრძელდება პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული საახალწლო ღონისძიებები მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენს რეგიონში უკვე 4 მუნიციპალიტეტში ჩატარდა: დუშეთში, ყაზბეგში და თიანეთში. და დღეს არის მცხეთაში მიმდინარეობს აღნიშნული ღონისძიება. მიმდინარეობს კონცერტი, სადაც როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ისე გულისთან გამოსული
შემსრულებლები ჩაატარებენ კონცერტს და საღამოს ღონისძიება დამთავრდება გრანდიოზული ფეირვერკით. Tribunsში ბოლო დეტალები ზუსტდება, ქალაქში საახალწლო ღონისძიება გალა კონცერტით დასრულდება. იქამდე კი ცენტრალურ პარკში სხვადასხვა სადღესასწაულო გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობს. პატარების განწყობაზე თოვლის ბაბუა და ანიმატორები სრულავენ. ძალიან მოგწონს ეს ღონისძიება, რა თქმა უნდა, ჩვენც გვიხარია ბავშვებთან ერთად. მე და ჩემი შვილი ვაკეთებთ ამას და ზოგი ნაქსოვია, ზოგი შეკერილია და ვცდილობთ რომ გავახალისოთ ეს ახალი ძილები, შეკვეთებსაც ვღებულობთ. ძალიან მიხარია რომ ამ ღონისძიებაზე ვარ ჩართული. ძალიან კარგი იქნება თუ რეგიონებში ესეთი ღონისძიებები ბევრი იქნება, რომ გავახაროთ ბავშვები და უფროსები. მე ძალიან მომწონს ეს კონცერტი და შესაბამისია ამინდიც. საქართველოს მთავრობის ორგანიზებით ახალი წლის დღეები გრძელდება და დღეს შობის დღესასწაულზე ამ ღონისძიებას აღნიშნავთ. ტყიბულში მთელი დღის განმავლობაში აქ მოსულ სტუმრებს დახვდებათ მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა, იქნება კოსტუმირებული კარნავალი, იქნება თავლის ბაბუ, რომელიც ბავშვებს დაურიგებს საჩუქრებს, საღამოს გაიმართება ჯგუფ რეზოდა ბავშვების კონცერტი და ღონისძიება უკვე დასრულდება გრანდიოზული ფეირვერკით. მე ამ ინფორმაციით დროებით გემშვიდობებით, კურიერი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება.